მართლმა დიდებულებმა წმინდა ბარბარის ხსენების დღე ტაძრებში წირვით აღნიშნეს. საღვთო ლიტურგია შესრულდა რაბათის წმინდა მარინეს სახელობის ეკლესიაშიც. წირვის დასასრულს მამა ნიკოლოზ იმრავლს წმინდანის ცხოვრებაზე ესაუბრა და ის სატანჯველი შეახსენა, რომელიც წმინდა ბარბარემ ქრისტიანობის გამო დაითმინა. მთელი ქართველი ერისგული გახარებულია, რადგან ჩვენ განსაკუთრებულად მივყავართ წმინდა ბარბარე და მისი მოღვაწეობა. მთელ საქართველოს გულოცავ ბარბარე, წმინდა ბარბარის დღესასწაულს გულოცავ, მთელ ახალციხეს გილოცავ, თქვენ ჟურნალისტებს ამდენი წვალების შემდეგ ღმერთმა დაგეფაროთ ბარბარე, წმინდა ბარბარემ დაგეფაროთ. გილოცავ დღევანდელ დღეს ბარბარობას, განსაკუთრებით ბარბარეს გულოცავ ჩვენ ქალაქშიც და მთელ საქართველოში. დღეს ყველა ვიცით, რომ წმინდა ბარბარეს ხსენების დღეა, დიდი შემწია ჩვენი ქვეყნის. და ეს რამეს ვისურვებდი, ეს ჩემი სურვილია. აი მაგალითად ითვლება ბარბარე ბავშვების მფარველად, ხო და სკოლებში, აი მარტო სკოლებმა რომ დაისვენო ხოლმე, ამ დღეს კარგი იქნებოდა თუ გაითვალისწინებდა მას. წმინდა დიდმოწამე ბარბარე მართლმადიდებლობისთვის მეოთხე საუკუნის დასაწყისში მართველ მარკიანეს დროს ეწამა. იგი ფინიკიის ქალაქ ილიოპოლისში ცხოვრობდა და მდიდარი წარმართის ერთადერთი ქალიშვილი იყო. ქრისტიანად მონათლის შემდეგ ბარბარემ ღვთისწინაშე ქალწულობის აღთქმა დადო. ბარბარეს სურვილმა დიოსკორე განარისხა. მან ქალიშვილი ქვეყნის მართველ მარკიანესთან მიიყვანა და განუცხადა, რომ ქრისტიანებმა გადაიბირეს და იგი წამებით სიკვდილს იმსახურებდა. ღვთისშემწეობითა და სიყვარულით წმინდა ბარბარემ არაერთი სატანჯველი დაითმინა. მას თავი მამამ მოკოთარისთვისაც დიოსკორე და მარკიანე უფალმა დასაჯა. მოკლედ წმინდა ბარბარეს განსაკუთრებული ღვაწლი აქვს ღვთის წინაშე, რომელმაც თავის მამასთან დაამტკიცა უდიდესი ქრისტიანობა და უდიდესი სიყვარული გამოხატა ღვთისა და მან მოწამეობრიობაც კი მიიღო იმის გულისათვის, რომ დაემტკიცებინა ყველასთვის, როგორი სიყვარულია და მტკიცე ქრისტე უკუნისამდე. მე ვულოცავ სრულიად საქართველოს მის მაღალყოლად უსამდელოსობას, მის უწმინდესობას, აი ამ რწმენა დღესასწაულს ერთმა დაგლოცოთ, ერთმა გაგახაროთ და არ მოგაბლოს წმინდა ქალწულმოწამე ბარბარემ წყალობა და მშვიდობა ღვთისა უკუნისამდე. ბარბარეს წმინდა ნაწილები ამჟამად კიევში ვლადიმერის სახელობის საკათედრო ტაძარშია დასვენებული და მათგან მრავალი სასწაული აღესრულება. წმინდა დიდმოწამე ბავშვების მფარველად ითვლება. მას ყმათა კურნებისათვის, შვილიერებისა და მოულოდნელი, უზიარებელი სიკვდილისაგან დაცვისთვის ევედრებიან.